ისეთი ვიდეო შეხვდა ერთ-ერთი შენი. თავმოჭრილი. უხსენებელი ხო ქართულად? მაგარი მაგარი. არა, მე ძალიან მე საკუთარ სახლში ზუსტად მაგიტო არ მინდოდა გადასულ, ძალიან არასასიამოვნო შეგრძნებებს იწვევს შემშიდან და ეგრო ვიდეო რომ ნახე და შენ რომ რაღაც გვერდით ედექი აიცო. რატე რამხელა იყო? 11 მეტრი იყო. ანაკონდას. ანაკონდა. მე ვიღაცემა მომი დაივიწერეს რომ ესო პითონია, მაგრამ ნუ შესაშინებლად 11 მეტრიანი პითონი იქნება თუ ანაკონდა დიდი მნიშვნელობა. საერთოდ რა გამხელაც რო იყოს გველიერქოს. მოკლედ ისე მოხდა ჩემო რატი, რომ ამ ეთიოპიაში, ამ ჩემთვის ძალიან საყვარელ ქვეყანაში, რომელიც ყავის სამშობლოა და ყავის რიტუალი აქვს და კულტი და სხვადასხვა ორთოდოქსები არიან, მართლმადიდებლები არიან, ძალიან იგივე ზუსტად ისე აკეთებენ ყველა დღესასწაულის აღნიშვნას როგორც ჩვენ, მაგალითად 7 იანვარს შობის აღნიშვნით დაწყებული. მივდიოდი გზაზე და დავინახე 11 მეტრიანი გველი, რომელიც გარდაცვლილი იყო. 1 მეტრი მოჭრილი ჰქონდა უკვე. ვაი. მეც ნახე. ამუნა რა იყო ის? იმან ის ხომ ვერაფერს ვერ დამიშავებდა, მაგრამ გაცნობიერებლად მივხვდი, რომ ესე იგი ეს რო აქ არის, აქ, აქ, აქ ყველგან კიდე არიან. აი მე. და მივხვდი, რომ საფრთხეში ვარ. ვეკითხები ახლა ჩვენ მასპინძელს, ამ არაჩვეულებრივ ხალხს, რომ აქ მეთქი, რისი უნდა მესინოდეს ხო, იმიტომ რომ დინარეში გადავიხედე ნიანგებით იყო სამზე. გორილები ქალს მიარბენინებს და დაგდებინეს ხელიდან მართლა. ყველაფერი ვნახე. ეფიცები, აი წიხო ნახე, სტორები მედო. კი, მშვიდობით რომ ჩამოხვედი, გამეხარდა. გონია რომ რა გამომეკიდება და რას დავემალო? არაფრის არ შეგეშინდესო? თავარია კოღო მარგიკმილო. აუ, იყა ვიაცვილი? ბევრი არის. არა, არ იყო საჭირო, მაგრამ თურმე იყო. მაკა. ისო რომიკმინოს რა მოხდება მეთქი მოსკიტომ რა მოხდებაო და მალარია დაგემართებაო და გველმა რომიკმინოსო არა გველმა რომ გიკმინოს არის შანსი რომ გადარჩე და ნუ მალარია იმუნიტეტის გარეშე ხო წარმოგიდგენი არა წავედი ბაზარში რატი ფარდების მაღაზიაში ვიყიდე ბადეთ ფარდები როა მაკა წერზე მივაჭედე ამ ბადის თავი და ჩეულებრივი, აი კარავი რო არის, ხო იცი? აი ესე, აი ეს ჩემი საწოლი გავახვიე იმაში, რა ქვია, ბადეში. შევძერი 6 საათამდე არ იკმინებიან 6-ზე, ესე იგი 18 საათიანი დიეტა სამიტანი 0 ჩადის მერე იწება ის და ადამიანებივით უზარმაზარები არიან, ხო? და ნუ ეხლა პატარა გიკვეს თუ დიდი მავარიას, რომელი გადადგა სამიშელდან. მაგა რო შევძერი ამ ჩემ ბადისგან გაკეთებულ კარავში და ცხელა დუღს ესე მოიმას ხენი წავისვი თუ კი რამის წასმა შეიძლებოდა მენთოლის სულზე მიდისო ეს მოსკიტო რაღაცა სპრეი კოღოსის გავასხი ყველაფერი და იმას აწერი ანოტაციაში რომ ამას რო გაასხავთო დატოვეთ ოთახი და 5 საათი აღარ შეხვიდეთ ოთახში ანუ ისეთი შხამია ისეთი შხამია მაგრამ ფიქრობ ეხა რომ მალარია მომკლავს თუ ამის შხამი შხამა მომკლავს რომელიღაცა მკლავს პირბადე 3 გავიკეთე რო მესუნთქა ეს ხამი და აი ასე აი მარტო მიჩანდა თვალები და სათვალე მეკეთა და აი ესე გავათენე პირველი ღამე მაგრამ მე რომ აცრილიყავე შე ადამიანო არ მიხრეს რომ არა ზოგადად ეთიოპიაში აცრა საჭირო არ არის და პირველად არ ვიყავი მე თებერვალშიც ვიყავი მაგრამ უშუალოდ იმ ქალაქში სადაც მომიწია ყოფნა ეს რამდენიმე დღე იქ იყო ამის საფრთხე და საბედნიეროდ ესე ჩამოვედი ჩემო მაკა უვნებელი.